გნომოს შექმნის იდეა გაჩნდა პანდემიის დროს, როცა მე და ჩემმა ორმა მეგობარმა, რომლებიც სამივე ვართ დედები და იქიდან გამომდინარე, რომ ვერაზროს ვერ შეულობდით ნორმალური ხარისხის კოსტუმებს და ფორმებს ბავშვებისთვის, გმირების ფორმებს, გადავწყვიტეთ გავაკეთებინა ბრენდი, რომელიც იქნებოდა არა მხოლოდ თქვათ ერჯერადი და მხოლოდ კარნავალისთვის ჩასაცმელი, არამედ ნებისმიერ ყოველდღიურობაშიც რომ მოეხმარათ ბავშვებს და ყოფილიყო მრავალჯერადი მოხმარების. წელიწადში ორჯერ დავდივართ ხოლმე გამოფენაზე საფრანგეთში და იტალიაში წელს პირველად მივდივართ და იმედია წარმატებულად ჩაივლის ჩვენი იქ გამოსვლა, ასე ვთქვათ. ამ გამოფენაში მონაწილეობა გვეხმარება ხოლმე, რომ შევიძინოთ ძალიან ბევრი კონტაქტები და არა მხოლოდ საქართველოში, ვთქვათ, საზღვარგარეთაც გავიდეს ეს ჩვენი პროდუქცია. ჩვენი მიზანი არის, რომ ეს ფორმები, რომლებიც ბავშვებს აცვიანთ და შეიძლება დღეები ისე გავიდეს, რომ მთელი დღე ეცვათ, იყოს ძალიან ხარისხიანი. ასევე გვინდა გავაკეთოთ პატარა სივრცე, სადაც შეიძლება მშობლებს და ბავშვებს მოვიდნენ, მოიზომონ ჩვენი ფორმები, შეიძინონ საჩუქრად და იმოგზაურონ ჯადოსნურ სამყაროში გნომოსთან ერთად.